მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. საქართველომ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ერთ-ერთი ვალდებულების შესრულება დაიწყო. მომავალი წლიდან ძალაში ახალი ტყის კოდექსი შევა, რომელიც დღეს სხვადასხვა კატეგორიებად ყოფს, ასევე ცვლის მისი საკუთრებისა და სარგებლობის ფორმას. კანონპროექტი რეგიონებში უკვე აქტიურად განიხილება და დღეს ჩვენ სწორედ ამ პროექტის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის მთავარი მეტყევე ლევან თედიაშვილი და საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე ნუგზარ თათეშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. კანონპროექტი ტყის მართვის სფეროში ძირეულ ცვლილებებს ითვალისწინებს. უფრო კონკრეტულად, თუ რას გულისხმობს ეს ახალი დოკუმენტი, ჩვენ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. საქართველოში 17 წლის წინ მიღებული ტყის კოდექსი იცვლება. ეს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ერთ-ერთი ვალდებულებაა. მთავარი სიახლე კანონპროექტით, რაც მოსახლეობის დიდ ნაწილს ეხება, სოციალური ჭრების სატყეო მეურნეობებით ჩანაცვლება. მოქალაქეს იცით, რომ სოციალური მიზნებიდან გამომდინარე დღევანდელი ეგრეთ წოდებული ხეტყის წარმოშობის ბილეთიც უწევს თვითონ მოიპოვოს ან გადაუხადოს საკმაოდ ბევრი თანხა იმ მოსარგებლეს, რომელსაც შეუძლია და აქვს ტექნიკური შესაძლებლობები, რომ წავიდეს ტყეში და მოუტანოს მერქანი. ჩვენ მოვიაზრებთ, რომ მეურნეობის გადასვლით ეტაპობრივად უნდა შეიქმნას ეგრეთ წოდებული საქმიანი ეზოები, სადაც მოქალაქე შეიძლება მივიდეს და შეიძინოს ის მერქანი იმ რაოდენობით, რაც მას საჭიროა. ის მართვასა და მოვლაპატრონობას სახელმწიფო, მუნიციპალიტეტი ან კერძო პირი განახორციელებს. მისი 100%-იანი მესაკუთრე მხოლოდ სახელმწიფო აღარ იქნება. მუნიციპალიტეტების უმრავლესობა მომხრე იქნება იმისი, რომ შეიქმნეს სატყეო მეურნეობები. ეს მეტად ხელს შეუწყობს ადგილურ მოსახლეობას მათ ხელმისაწვდომად ტყის მერქანთან. ეს არის მერქანთან, ეს არის მეორე პირველი ხარისხის მერქანი, რომელიც მათ ესაჭიროებათ თავიანთი საცხოვრებელი სახლების და ასევე სხვადასხვა საყოფაცხოვრებო დანიშნულებით. რეფორმა ტყის სფეროში კადრების გადამზადებასაც გულისხმობს. ამ მიმართულებით კანონის ამოქმედებამდე 2017 წლის იანვრამდე პროფესიულ კადრებს მოამზადებენ. სხვადასხვა ტიპის ტყის მცველი, ტყის მუშა, სხვადასხვა კვალიფიკაციის მქონე პერსონალი შემოდის აქ, რასაც კოდექსი განსაზღვრავს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კიდევ ის არის, რომ არის 10 წლიანი სამოქმედო გეგმა, სავალდებულო და ამის ფარგლებში უნდა ყველა მოქმედება უნდა ამის ფარგლებში უნდა ხორციელდებოდეს. კანონპროექტს პარლამენტი აპრილში განიხილავს. მისი სრული ამოქმედებისთვის კი მთავრობას 5 წლიანი სამოქმედო გეგმა აქვს გაწერილი. ახალი კოდექსი ძალაში ეტაპობრივად შევა. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, ახალი კანონი არაერთ ცვლილებას ითვალისწინებს, თუმცა მთავარი რის გამოც 1999 წელს მიღებული ტყის კოდექსი იცვლება. ტყეში არსებული მძიმე ვითარებაა გარემოს დაცვითი პრობლემების თვალსაზრისით. ბატონო ნუგზარ, როგორ ფიქრობთ, რამდენად დაცული იქნება ტყე ამ კანონპროექტის უკვე სრულად ამოქმედების შემდეგ? გმადლობთ უპირველესად მივესალმე მაყურებელს. ალბათ ძალიან დროულია ტყის დღევანდელი ახალი კოდექსის შემოტანა, რომელიც 2017 წლის 1 იანვრიდან შედის ძალაში. სწორედ ტყის მართვას, მოვლას და აღდგენას ემსახურება ტყის ეს კოდექსი. თანაც გათვალისწინებულია საკუთრების რამდენიმე ფორმა. აღარ არის უზურპირებული, რომ სახელმწიფოს საკუთრებაში უნდა იყოს ტყე. ის შესაძლებელია იყოს როგორც მუნიციპალურ, ასე კერძო საკუთრებაში. 100%-იანი მფლობელი მხოლოდ სახელმწიფო აღარ იქნება. კი, ან მხოლოდ სახელმწიფო აღარ იქნება. ანუ მოხდება ტყის, ასე ვთქვათ, მუნიციპალურ საკუთრებაში გადაცემა მუნიციპალიტეტის სურვილის საფუძველზე. და არ არის ეს სავალდებულო, რომ აუცილებლად მუნიციპალური უნდა იყოს. ვიდრე აი ამ საკუთრების ფორმებს დავუბრუნდებოდეთ, ბატონო გზა, კონკრეტულად გარემოს დაცვის თვალსაზრისით, ანუ ფიქრობთ თქვენ, რომ ეს კანონპროექტი მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ამ პრობლემების მოგვარებას? იმიტომ რომ სავალდებულოდ არის შეტანილი ტყის აღდგენა, ტყის მოვლა. გარდა ამისა, ტყე იყოფა როგორც სამეურნეო ტყე, სადაც ყველანაირი ჭრა იქნება დაშვებული, ასევე საკურორტო სარეკრეაციულ ტყეთ და ასე შემდეგ, დაცვითი ტყე, სადაც საერთოდ აკრძალული იქნება ნებისმიერი ჭრა. ამიტომ აი ეს კატეგორიები უკვე ემსახურება აღდგენას. გარდა ამისა, სატყეო მეურნეობებს ისევ მიეცემათ უფლება ტყის აღდგენისა, რომელიც იმ კოდექსის საფუძველზე, მე მახსოვს ალბათ 2007 წელი იყო, მათ ასე ვთქვათ სანერგე მეურნეობები ფაქტიურად ჩამოერთვათ, რაც ტყის აღდგენას ემსახურებოდა.
ამ კანონში ეს უკვე სავალდებულო იქნება მიუხედავად იმისა, დღე იქნება სახელმწიფო საკუთრებაში, მუნიციპალურ საკუთრებაში და კერძო საკუთრებაში. კი ბატონო, ყოველას თავისი გეგმა ექნება, წარსადგენი და რომელსაც დაამტკიცებენ და იმ გეგმის მიხედვით იმუშავებს შემდეგ. მართვის გეგმა და ყოველწლიური სამოქმედო გეგმა. ეს იქნება სავალდებულო, რასაც ეს კოდექსი განსაზღვრავს. როგორც ბატონმა ნუგზარმა განაცხადა, ბატონ ლევან, დღე იყოფა კატეგორიებად, იქნება დაცული დღე, საკურორტო დღე, სარეკრეაციო დღე და ასე შემდეგ, სამეურნეო დღე და ასე შემდეგ. გარემოს დაცვის თვალსაზრისით დღეების ასე დაყოფა რას შეცვლის? რატომ ყოფენ დღეებს? რა თქმა უნდა, დღეების ასე დაყოფა უფრო გარემოს დაცვის კუთხით უფრო მისაღებია, იმიტომ რომ უკვე კონკრეტულად არის გამიჯნული დღეები კატეგორიებად დაიყო. წინა დღის კოდექსში 99 წელს კოდექსში არ იყო ასე სრულყოფილად ჩამოყალიბებული და ეს რა თქმა უნდა უფრო მეტად ხელშეუწყობს გარემოს დაცვის ფუნქციების შესრულებას. იმიტომ რომ ყოველას ექნება თავისი კონკრეტული მართვის რეჟიმი და ამიტომ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ახსენეთ ბატონო ნუგზარ, რომ დღე იყოფა მოკლედ საკუთრების ფორმებით იცვლება. აქამდე თუ სახელმწიფო ფლობდა 100%-იანი წილის, ასე ვთქვათ, 100%-იანი ფლობელი იყო სახელმწიფო, ახლა შემოდის კიდევ ორი ფორმა ემატება, შესაძლოა მუნიციპალური საკუთრება გახდეს წყეები და ასევე შესაძლოა გახდეს კერძო საკუთრება. როგორ ფიქრობთ, აი საკუთრების ფორმის დაყოფა რას შეცვლის? ეს თვითონ კოდექსი ამაში გვეუბნება, რომ აღარ არის უზურპირებული წყე. დღე აღარ იქნება ერთ საკუთრებაში, თუ კი ნებისმიერ მუნიციპალიტეტს შეეძლება ჩამოაყალიბოს 10 წლიანი მართვის გეგმა და ითხოვოს ტყის მუნიციპალურ საკუთრებაში გადაცემა. მას ექნება ამ ტყის მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული ტყის მართვის ორგანო, ის ჩამოაყალიბებს 10 წლიან მართვის გეგმას და მერე ვალდებული იქნება ყოველწლიურად სამინისტროს წარუდგინოს მთელი წლის გაწერილი სამოქმედო გეგმა. ანუ მაკონტროლებელი იქნება ისევ დეპარტამენტი, რომ ეს ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილია, რამდენად არის შესაბამისობაში ტყის აღდგენასთან, ტყის მართვასთან, ტყის ასე ვთქვათ ეკონომიურ გამოყენებასთან, რათა მუნიციპალიტეტმა აქედან უნდა მიიღოს სარგებელი. აი ამ ყოველწლიური სამოქმედო გეგმის დამტკიცების შემდეგ ეძლევა მას ამ ღონისძიებების განხორციელების უფლება. ამ გეგმის ერთწლიანი ყოველწლიური სამოქმედო გეგმის დამტკიცების გარეშე არც მუნიციპალიტეტს, არც კერძო პირს ამ ტყეში, მის საკუთრებაში არსებულ ტყეში ღონისძიებების განხორციელების უფლება არ ექნება. და კიდევ ერთი ძალიან კარგი რამ არის შეტანილი, ასე ვთქვათ, ემატება საზოგადოებრივი მონიტორინგი, რომ საზოგადოებასაც, აი სწორედ საზოგადოებასაც შეუძლია ამ ტყეში, მიუხედავად იმისა, რომ მის საკუთრებაში არ შედის, ჩაატაროს მონიტორინგი. მონიტორინგის უფლება ეძლევა. ნებისმიერი ფორმით ამისათვის მუშავდება კიდევ თანამდები, ანუ კანონქვემდებარი აქტები, რომელიც მზად უნდა იყოს ზოგიერთი 1 დეკემბრისათვის, 2016 წლის 1 დეკემბრისათვის და ზოგიერთი 2017 წლის 1 იანვრისათვის. ესენი მუშავდება, რომელსაც ამ ყველა დებულებას დაარეგულირებს უკვე კანონქვემდებარი აქტები. ის კოდექსი, ეს არის ძირითადი კანონი, რომლის მიხედვით შეიძლება კიდევ რამდენიმე კანონი და აი ეს კანონქვემდებარი აქტები დაარეგულირებენ არა მარტო ამას, არამედ თუნდაც კენკროვანის და ასე ვთქვათ არამერქნული რესურსის, ტყის არამერქნული რესურსის მოსახლეობის მიერ გამოყენებას. კი ბატონო, გამოყენებაზე გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ. ბატონო ლევან, თქვენ რამდენად მიესალმებით ან რას ფიქრობთ მუნიციპალიტეტებისთვის ტყეების გადაცემის საკითხზე? გასაგებია, რომ ჯერ ამისთვის მუნიციპალიტეტები მზად არ არიან, გასაგებია, რომ ამ მიმართულებით ძალიან დიდი სამუშაოა შესაძლებელი, მაგრამ აი ამ საკუთრების ფორმებთან დაყოფასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ და კონკრეტულად იმაზე, რომ შესაძლოა მუნიციპალიტეტებსაც გადაეცეთ ტყე სამართავად? რა თქმა უნდა, ტყეები უკვე შესაძლებელია, აღარ იქნება მარტო სახელმწიფო საკუთრებაში, იქნება კერძო, როგორც კერძო საკუთრება, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიულ პირებს შეუძლია და იქნება კიდე მუნიციპალური ტყეები, რომელიც მუნიციპალიტეტს გადაეცემ 10 წლის მართვით პირველ ეტაპზე მართვის უფლებით. ეს ძირითადად იქნება სამეცნიერო კომისიის დასკვნის საფუძველზე შეესწავლება, წარმოადგენ როგორც ბატონო ნუგზარმა ბრძანა, ჩატარდება ჯერ ალბათ ინვენტარიზაცია, თუ რა გადაეცემა, წარმოადგენ მე სამოქმედო გეგმას, 10 წლიან სამოქმედო გეგმას. ამის შემდეგ იმპერი ყოველწლიურად დამტკიცდება, ანუ მათი სამოქმედო გეგმა და შემდეგ 10 წლის შემდეგ, როდესაც ჩატარდება ეს დღის მომლა აღდგენა, იქნება გამოყენება ეს მოწესრესურსების
ისე სამეცნიერო საბჭოს დასკვნის საფუძველზე სამინისტრო მიიღებს გადაწყვეტილებასო და ეს ხეთქო უკვე კერძო საკუთრებაში გადაეცეს უკვე მუნიციპალიტეტის კერძო საკუთრებაში. ეს მარტო ეს არის ნებაყოფლობითი, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის მთავარი მიზანი ამ პროექტის მაინც არის ის, რომ გარემო გქონდეს უფრო დაცული. ტყეების ასე საკუთრების ტყეებისთვის საკუთრების ფორმის შეცვლა. ამ მიმართულებით რას შეცვლის ბატონო გზა, როგორ ფიქრობთ თქვენ? შეცვლის იმას, რომ აი ეს დებულებები, რომელიც მიღებული იქნა ბოლო ხანს, დღესაც ფაქტიურად ტყის კოდექსი მოქმედებს და იგივე კანონებში ვცხოვრობთ სამწუხაროდ. აი ეს შეტანილი დებულებები 99 წელს მიღებულ ტყის კოდექსში შეტანილი დებულებები ძალიან ცუდად აისახა ჩვენი ტყეების რეალურ მდგომარეობას. იქ არ იყო გათვალისწინებული აღდგენა, არ იყო გათვალისწინებული დაცვა, არ იყო გათვალისწინებული ტყის გამწმენდა. არა, ამჟამად ანუ ამ რომელიც ამოქმედება ახალ ტყის კოდექსში, ეს ყველაფერი გათვალისწინებული ძველში არ იყო. დიახ, ამჟამად რომელი კოდექსითაც ჯერჯერობით რომელიც მოქმედებს. კიდე ამას გულისხმობდი. ანუ ეს კოდექსი არ ითვალისწინებს და არ ავალდებულებს. შემდეგ აი ეს შეტანილი ცვლილებები და გახსოვთ ალბათ ტყე ეკონომიკის სამინისტროს გადაეცა სამართავად. აი სწორედ ეს იყო ერთ-ერთი დიდი, ასე ვთქვათ, ტყის განადგურების ფაქტორი. რატო? იმიტომ რომ მხოლოდ ეკონომიკური კუთხით უდგებოდნენ და არა გარემოსდაცვითი კუთხით. და არა აღდგენის თვალსაზრისით. ხო, ტყე მათ დაინახეს როგორც რესურსი, მაგრამ ვერ გაითვალისწინეს რომ ეს ბუნებრივი რესურსია. და აღდგენას არ ექვემდებარება ძალიან ძნელად, 70 წელი უნდა აღდგენას, ტყის აღდგენა რომ მოხდეს. ამას ეკონომიკის სამინისტრო ვერ გაითვალისწინებდა, იმიტომ რომ იქ გარემოსდამცველები არ მუშაობენ. აი სწორედ ამან იმოქმედა ჩვენს ტყეებზე უარყოფითად და გაჩნდა მინდორები. სხვათაშორის ამ კოდექსში არის საზღვრის შეცვლის, ტყის საზღვრის შეცვლის, ასე ვთქვათ, პოზიცია კანონ პროექტში, რომელსაც შეუძლია შეცვალოს ტყის საზღვარი, რომელიც აქამდე აკრძალული იყო და მინდვრები რომელიც საძოვრებად ქცეული თუნდაც ჩვენს რეგიონში, იმიტომ რომ აუშო წყალთბილის ტყეში და იმაში საშნელი მდგომარეობა იყო, საძოვრებად ქცეულიც კი საპტეო მეურნეობას ეკუთვნოდა, საპტეოში შედიოდა, მაგრამ ტყი აღარ იყო. რეალობაში ტყი აღარ ქონდა. გასაგებია, თუმცა ამის აი ამასაც კი არეგულირებს საშუალებას ითვალისწინებს ახალი კანონი. კი ბატონო, ახალი კანონი უკვე არეგულირებს ამასაც. ის რაზეც სიუჟეტში ჩვენი რესპონდენტები ყურადღებას ამახვილებენ არის კადრების მომზადების საკითხი. სატყეო პოლიტიკის ხელმძღვანელი საუბრობს იმაზეც, რომ ამ მიმართულებით ძალიან სავალალოა მდგომარეობა დღეს მოკლედ სატყეო სფეროში. როგორ ფიქრობთ, რატომ არის ასეთი ცუდი მდგომარეობა სატყეო სამსახურებში? კადრების კუთხით მოგახსენებთ, კადრები რა თქმა უნდა არასაკმარისი არის სატყეო სფეროში, არის დეფიციტი პროფესიონალი კადრების. რითია ეს გამოწვეული? Ну, წლების განმავლობაში ამ დარგს ყურადღება არ ექცეოდა და ძირითადად მაგით არის და ახლა ეს უკვე ახალ კოდექსში არის გათვალისწინებული და უკვე ხელმძღვანელობაც მიდის იქითკენ, რომ კადრების კვალიფიკაციის ამაღლებაზე მუშაობენ, შეიქმნება სპეციალიზებული სკოლები, ტექნიკუმები, სადაც მოხდება უკვე კადრების გადამზადება. და ახალი კადრების ალბათ მელოდებით რომ შევსება მოხდება საწყობა. კი ბატონო, ის რაც ყველაზე მეტად მოკლედ ისაც ყველაზე მეტ ადამიანს ეხება ამ კანონ პროექტში, ეს არის სოციალური ჭრები. ჩვენ დავინტერესდით თუ რა პრობლემებია დღეს ამ თვალსაზრისით სოფლებში და გადავიღეთ სიუჟეტი სოფელ ბოგაში. მოდით ვნახოთ დღეს რა პრობლემების წინაშე დგანან ადგილობრივები ტყის რესურსის როგორც მერქნის გამოყენებასთან დაკავშირებით. ლობიოში სტარტოვიდოს იმას რომ დაგიჭირეს დაგაჯარიმებენ. ახალციხეში სოფელ ბოგაში, სადაც 53 კომლი ცხოვრობს, ადგილობრივები ტყიდან საშეშე და სამასალე მერქნის გამოტანაზე ჩივიან. რა არის ორ კუბომეტრიც არ არის. კუბომეტრი იქნება, ჰა? ხაზი გამოს. გორგაძეების ექვსულიან ოჯახს რომელი მთელი წლის განმავლობაში უნთია. სოფელში, სადაც ბუნებრივი აირი არ აქვს, ხემ მხოლოდ გასათბობა და არ სჭირდებათ. გაზი არ მაქვს ზოგითაც, თუ შეშა საჭმელისთვისაც, ყურუსთვისაც, ყველაფრისთვის.
Ადგილობრივების თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ბოგას ტყე ესაზღვრება ხშირად მათთვის ხე კილომეტრობით დაშორებულ სოფლებში და ისიც ისე გვიან ინომრება, რომ დაზამთრებამდე დაბინავებას ვერ ასწრებენ. 10-12 კუბომეტრი მაინც გვინდა, მაინც ახლა ამ სოფელში არ იციან. Და რეალურად რამდენის გამოტანის საშუალებას გაძლევენ? 15 გვაძლევენ, მაგრამ პირადად არ გვაძლევენ იმდენს, არა. გვეუნებიან, გეკუთრით, მაგრამ რო ჩახვალ იქა, მერე მოგიწერენ ხეზე 5-ზე, 3-ზე და ასე. ბოგაში ამბობენ, რომ შეშას ცოტას სამასალე მერქანსკის საერთოდ არ აძლევენ. ამიტომ სოფელში თითქმის ყველა საქონლის სადგომი ნგრევის პირასაა. აი პოლები. ნგრეულია სულა. ბაგები არ მაქვს. Გარდა საქონლის სადგომებისა, ბოგაში მორღვეულია თითქმის ყველა ღობე. Заборт, заборт, праволки смаша могобили. Сопержо праволка, праволкас гава, шамогоба, сахлистина, сахлистин, самарцхуйнота. Ахла втерам тузалтуро там имаш. На сентябрьс болос икрева, ойшо, пасухио. Ахло даза гатхадебасо. Сава пилишот пилиш да мере сентябрьс чамодиро. Сентябрьс болосо мигат пасухсо. ბოგელები ფიქრობენ, რომ ვითარება სწორედ ეს ბიუროკრატიული პროცედურები ართულებს. ამასთან გამკაცრებული კანონიც ერთვის. ბილეთით მოჭრილი ხე სახლამდე განსაზღვრულ ვადაში უნდა მიიტანო. ამის გამო კი ადგილობრივებს ხშირად აჯარიმებენ. ეიგერ კობას ბიჭი დააჯარიმეს. ბექაი. ეს ცნობილადეები დააჯარიმეს. ჩერცვაძე. სოფელში მთავრობას ყურადღებას თხოვენ. აქ ჯერ ტყის ახალი კოდექსის კანონპროექტის შესახებ, რომელსაც რეგიონებში უკვე განიხილავენ, არაფერი იციან. თუმცა ამბობენ, რომ მხოლოდ კანონის დაწერით საშეშე მერქნის პრობლემას მაინც ვერასდროს გადაჭრიან. ბატონო ლევან, თქვენით მინდა დავიწყო, ეს ახალი კოდექსი ამ ადამიანებისთვის რას ცვლის? აი მოვისმინეთ, რომ ბოგაში პრობლემა აქვს საშეშე მერქანზე, სამასალე მერქანზე და ასე შემდეგ. რას შეცვლის ახალი დოკუმენტი ამ ადამიანებისთვის? ახალი კოდექსი ძროძის ძალას შედის 2007 წლის 1 იანვრიდან. ეს ჯერ კიდევ განხილვის პროცესია. რაც შეეხება თვითონ მოსახლეობისთვის, წე არის მორგებული არის ეს ახალი კოდექსი ნებისმიერზე, როგორც სახელმწიფო გათვალისწინებული სახელმწიფო ინტერესები, ასევე გათვალისწინებული მოქალაქეების მუნიციპალიტეტების ინტერესები და რაც შეეხება საშეში და სამასალე მერქნის მოპოვებას, სატყეო პოლიტიკა ასეთი არის, რომ უნდა ჩამოყალიბდეს მეურნეობები, სატყეო მეურნეობები, უნდა ქონდეს სატყეოს დამზადების საშუალება და სრულისამებრ მერე იქნება საქმიანი ეზოები, სადაც მოხდება ამ ხეტყის დასაწყობება, სატყეოს მე დამზადებული ხეტყის დასაწყობება და სრულებს შეუძლიათ როგორც საშეში ასევე საშეში ანუ და სამასალი მერქნის შეძენა. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ეტაპობრივად მოხდება, ხოლმე ეს არ არის ასეთი ოლად გადასაწყვეტი საქმე, ერთ ხელის დასმით ეს არ გაკეთდება და ეტაპობრივად გადავალთ უკვე ამ ნახეთკის მომზადება. აბედნელება თუ სწორად მესმის, აქ იგულისხმება ის, რომ ტყეში შევა მხოლოდ ის ვისი საკუთრებაც იქნება. ის გამოიტანს დამზადებულ მასალას, ეს იქნება საშეშე მერქანი თუ სამასალე მერქანი და როგორ ვთქვათ, ამ საქმიანი ეზოებიდან მოხდება განაწილება, ამას გულისხმობს პირველი ვერსია დოკუმენტის. რა შეეხება მუნიციპალურ საკუთრებაში გადასულ ტყეებში, აქაც რა თქმა უნდა შეიძლება იგივე პრინციპით დამზადება როგორც მუნიციპალიტეტებს, ასევე მოსახლეობასაც. იგივე უფლება მოვალეობები იქნება. და ასე რომ მოსახლეობას არ შეეზღუდება არც საშეში და არც სამასალე მერქნის მოპოვება. დიახ. პირიქით, მე დავუმატებდი, ეს სწორედაც რომ მოსახლეობაზეა მორგებული. მოდით ესეთი პირობითად უწოდოთ ძველი კოდექსი და ახალი კოდექსი, რომელიც 2017 წელს. კი ბატონო. ძველი კოდექსით ნებისმიერ მე მოусმინე და იმ რესპონდენტის ასე ვთქვათ ჩივილი ძალიან გასაგები იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ეს მარტო მისი პრობლემა არ იყო, ანუ მაცხოვრებლების უმრავლესობის პრობლემაა. ასეა თითქმის ყველა სოფელში. ველგან ყველა სოფელში. აი ძველი კოდექსით, ანუ დღეს მოქმედი კოდექსით, მას ჟოლოს მოკრეფის უფლება არ ქონდა. ლიცენზია უნდა აიღო და ჟოლო მოეკრიფა, მოცი მოეკრიფა. წარმოიდგინეთ ახლა სვირი ბოგა, რომელიც შედის აქ და კენტროვნებს. თითქმის ტყეში ცხოვრობენ ადამიანები, სოფელში გამოდიოდნენ ამ ძველი კოდექსით, გამოდიოდნენ უკვე დანაშაულის ჩამდენები. იმიტომ რომ მათ ლიცენზიის გარეშე მოკრიფეს ჟოლო, მოკრიფეს მოცვი. ანუ მათი დაჯერინება შეეძლო სახელმწიფოს. ახალი კანონმდებლობით, ახალი კოდექსით არა. შესულა ტყეში თავისუფალია. ეს არამერქნული რესურსები, რომელიც უკვე ცალკე დებულებით არის განსაზღვრული, მათთვის არის უფასო.
სვათაშორის ფიჩხის განმარტებაც კი შევიდა ახალ კოდექსში და ფიჩხის გამოტანა 2017 წლიდან უფასო იქნება მოსახლეობას. აქამდე როგორ იყო ბატონო ლევან? ამჟამად მოქმედი უფასო შეეძლოთ ფიჩხის. აქამდეც ასე იყო. ფიჩხი რაც შეეხება ფიჩხის უფასო შეეძლოთ. ოღონ კი ბატონო. ოღონ ვეთახმები ლევანს, ოღონ ფიჩხის განმარტება არის. არის იყო განმარტება. ნებისმიერ მეტყევეს შეეძლო ჩაეთვალა ეს ფიჩხი, ჩაეთვალა რომ ეს არ არის ფიჩხი და დაეჭერინებინა. აი ამაშია სხვაობა. ეხლა კონკრეტულად აღიწერა, როდესაც 6 სანტიმეტრზე მეტია, ფიჩხათ აღარ ითვლება, როდესაც დიამეტრი 6 სანტიმეტრს აღემატება. 6 სანტიმეტრზე ქვემოთ ეს არის ფიჩხი. ფიჩხი არის უფასო ნებისმიერი მოხმარებლისათვის. მით უმეტეს აი ეს ბოგა, რომელსაც ტყი აკრავს გვერდით, ის ფიჩხს უფასოდ გამოიტანს. უფასოდ მიიღებს, მომარაგდება, ეს მისთვის უფასო იქნება და ამით ორივე ისარგებლებს როგორც მოსახლე, ასევე ტყე. ტყე გაიწმინდება და აქამდე მას მისი დაჯარიმება შეეძლო. ხო, მაშინ გასაგებია რომ თანაბრად ეძლევა ყველა ტყის სარგებლობის, ანუ მერქანზე მაგ ამ შემთხვევაში ეს აქცენტი გასაგებია, მაგრამ გარკვეულწილად ხომ არ გაზრდის ხის ღირებულებას, ანუ რამდენად შეძლებენ ადგილობრივები რომ უკვე დამზადებული და გამოტანილი გნებავთ სამასალე, გნებავთ საშეშე მერქანი ამ საქმიანი ეზვებიდან შეიძინონ, მოდი ასე ვთქვათ. ძალიან კარგი კითხვა, დიდი მადლობა პირიქით. ეს შეამცირებს ფას. იმიტომ რომ როდესაც ინდივიდუალურად მიდის დასამზადებლად დაუშვათ ოჯახი, მან უნდა ითირაოს ტრანსპორტი, მან უნდა საწავით უზრუნველყოს, მოჭრა უზრუნველყოს, ნუ ბილეთის ღირებულებაზე აღარ ვამბობ. რეალობაში ეს უჯდებოდა მანქანით, მოქონდათ რეალობაში როგორ ხდებოდა, მანქანით მოაქვს მძღოლს და იზღირს 700-800 ლარი, როდესაც ნუ 10 კუბური მეტრიც არ არის დატვირთული. როდესაც დამზადება იქნება ასე ვთქვათ ორგანიზებული, მას დაამზადებს ტყის მუშაკი, რომელმაც უკვე იცის, ანუ აი ეს განათლების პრობლემა რომელიც იყო. ანუ იქ შევას კონკრეტულად ამ მიმართულებით სპეციალიზებული ადამიანები და ამაში ახალციხე გამორჩეულია, იმიტომ რომ ახალციხის პროფესიულ სასწავლებელში დაიშვა უკვე ამის მომზადება. ანუ ორ რეგიონში უნდა მომზადდნენ ეს კადრები და ერთ-ერთი არის ჩვენი და ახალციხეში იქნება სწორედ ტყის მუშაკის და ტყის სპეციალისტის მომზადების კურსები. ორწლიანი კურსია, ტყის მუშაკისთვის საკმარისია ერთწლიანი მომზადებაც, ხოლო ტყის სპეციალისტისათვის აუცილებელია ორწლიანი მომზადება სერტიფიკატის საფუძველზე. ანუ ფიქრობთ რომ სწორედ ეს გააიაფებს ამ პროდუქტის მოპოვებას? ეს არის პირველი ნაბიჯი ხეტყის ბაზრის ჩამოყალიბებაზე, ის რაც მთელ მსოფლიოში აპრობირებული. ჩვენ ვერმიშელის საყიდლად არ გავრბივართ ქარხანაში, არ ვამზადებთ ჩვენ თვითონ და არ ყიდულობთ. ვერმიშელს ყიდულობ ჩვეულებრივად მაღაზიაში. ასევე აი თქვენი რესპონდენტი ბოგელი ზუსტად იმ ტყის პირას დამზადებულს, დახარისხებულს იქნება იქ ასე ვთქვათ წვრილი, საწვავი, დაჭრილი, დაუჭრელი. და განსაკუთრებით სამასალე მერქანზე იყო პრობლემა, იმიტომ რომ ამბობენ რომ დაანგრეულია. არა ლიმიტირებულად, რომ 10 კუბური მეტრი ან 7 კუბური მეტრი მერე მთიან რეგიონებს 15 კუბურ მეტრამდე მისცეს. არა ასე, არამედ რაც მას სურს, ის შეიძინოს და შეიძინოს რამდენიც უნდა და თანაც შედარებით იაფასში ვიდრე დღეს არის. ანუ ლიმიტირებული აღარ იქნება, ხო ბატონო ლევან? მე მოგახსენებ, ლიმიტირებული საერთოდ როდესაც სატყეო ტყე გაფებს ხოვს, თვითონ ტყერის საშუალებასაც იძლევა, იმდენი უნდა დაბეჭდოთ. აქ არ არის განსაზღვრული, უნდა მაინც და მაინც სიტყვაზე ვამბობ, რომ რაღაც გარკვეული რაოდენობა 1000, 2000 უნდა დაიბეჭდოთ. ტყერის საშუალებასაც გვაძლევს. იმდენი უნდა გამოვიტანოთ. და როდესაც ეს დამზადებები იქნება, სად რომელსაც თვითონ ეს სპეციალიზებული ტყის მუშაკები შეასრულებენ, რა თქმა უნდა, ჩვენი ზედამხედველობის ქვეშ, სატყეოების ზედამხედველობის ქვეშ, აქ უკვე განსაზღვრული იქნება რაოდენობა, აი რამდენი შესაძლებელი, რამდენი მოიჭრება, ჩამოვა, დასაწყობდება და აიქიდან უკვე შესაძლებელი იქნება გაიცნოს. ლიმიტირებულში ვიგულის ხმარ, როცა გკითხეთ რომ ანუ ერთ მოსახლეზე ან ერთ ოჯახზე აღარ იქნება ლიმიტირებული, რომ დავუშვათ იმას, შეუძლია მხოლოდ წლის განმავლობაში დავუშვათ მიიღოს მხოლოდ 7 კუბამეტრი სამასალე მერქანი ან დავუშვათ 12 კუბამეტრი საშეშე მერქანი, ეს ვიგულის ხმე. ანუ აი სწორედ ეს ვიგულის ხმე. ამიტომ თამუნა ნებისმიერ ყიდველს შეეძლება იყიდოს, როგორც დღეს არის, რომ უნდა იყოს დაკოტრილი 1 მეტრზე მეტი არ უნდა იყოს, ეს აღარ იქნება. მას ღობისთვის ჭირდება დაუშვათ თუნდაც 2 მეტრიანი და შედარებით მისთვის ხელმისაწვდომი ფასია, ის ამას იყიდის.
ანუ რაც ჭირდება, იმას იყიდეს და იმდენს იყიდეს, რამდენიც ჭირდება. და უფრო მარტივად შეძლებენ თავიანთი ღობეების და საქონლის სადგომების და ეს ალბათ გაჭირდება პირველ წელს, სანამ ეს ჩამოყალიბდეს რეალურად, იმიტომ რომ როგორც ლევანი ბრძანა, დღეს ის რესურსი უკვე გამოვაცალეთ, ამიტომ მისი აღდგენა საჭირო. 31 გრადუსიდან 35 გრადუსამდე დახრილ ფერდობზე 35-ზე ზევით საერთოდ ჭრაგრძალულია და ის დაცვით. უკეთ რა თუ არ ჩდები ეს კანონში ახლაც ამჟამად მოქმედ კანონშიც ასეა, ხო? მაგრამ რამდენად სრულდება ბატონო ლევან? რა თქმა უნდა, სრულდება 35 გრადუს ზევითკენ ჩვენ ტრეგაფები არ აქვს გამოყოფილი და ამიტომ ამას საქართველოს კანონმდებლობა კრძალავს. კი ბატონო. და 35-დან მე სწორედ ამაზე მინდოდა ხაზი გამესვა. 31-დან 36-მდე შეზღუდვა იმისი, რომ მხოლოდ 50%-იანი შეიძლება დაეშვას ტყის მართვაში, იმიტომ რომ 50%-ზე ნაკლები დათარვა აღარ უნდა მოხდეს. ამ შემთხვევაში უკვე იკრძალება. გასაგებია, კიდევ ერთი რაც ყველაზე მთავარია, მოკლედ იცვლება ტყის სარგებლობის არამხოლოდ საშეშე და სამასალე მერქნის გამოყენების ფორმები, ასევე იცვლება მაგალითად საძოვრის ტყე როგორც საძოვრად რო გამოვიყენოთ, ასევე იცვლება თუ დაუშვათ ფორმა იმისა, თუ როგორ უნდა მივიღოთ ნებართვა, რომ დაუშვათ დროებით გარკვეული სადგომი ჩავდგათ ტყეში და ასე შემდეგ. თუნდაც მოდით ყველაზე უფრო როგორ ვთქვა ფართოდ გამოყენებადი და ესეთი პრობლემა ჩვენა საძოვრების საკითხი. ბატონო გზა, ეს თავდაპირველად გარკვეულ პროტესტის გრძნობას ხომ არ გააჩენს მოსახლეობაში, მაინც სიახლეა? აი რას ფიქრობთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? ამ შემთხვევაში აი როცა იმ ტყეების კლასიფიცირება მოხდა საკურორტო და სარეკრეციო ტყეებში, დაცვით ტყეებში და ასე შემდეგ, იქ შემოდის ნიშნულები. აუცილებლად იქნება ტყის პირზე ნიშნული, რომ ძოვება აკრძალულია. დანარჩენ ტერიტორიაზე ძოვება იქნება ნებადართული ყოველგვარი ლიცენზიის და ყოველგვარი მოსაკრებლის გარეშე. იქ სადაც აკრძალულია, ყველა ნებისმიერ შემთხვევაში აკრძალული იქნება? არა, ნებისმიერ შემთხვევაში არ იქნება აკრძალული. იქ სადაც ეს უკვე ტყის მართვის ორგანოს კომპეტენცია იქნება. მას შეუძლია დაუშვას დროებითი ძოვება ან აკრძალოს, თუ კი იქ მან ნარგავები დარგო და ეს ნარგავები ასე ვთქვათ ზრდასრულები ჯერ არ არის, ანუ გახარებული არ არის. მას შეუძლია დროებით აკრძალოს აქ იმაში ძოვება. ამიტომ ეს კარგად არეგულირებს ეს ტყის კოდექსი ამას, რომ სად შეიძლება ძოვება და სად არა, იქ ნიშნული იქნება და ნიშნულების პირველად შემოდის საქართველოს ტყეებში. გასაგებია. ძალიან კარგია ბატონო ლევან. სხვადასხვა კატეგორიის ტყეებია. საინტერესოა, რომელი კატეგორიის ტყიდან იქნება შესაძლებელი რომ მოიჭრას საშეშეთ და სამასალეთ ხე და ასევე ტყის სარგებლობის სხვა ფორმები რომელ ტყეებში, რომელი კატეგორიის ტყეებში გამოიყენება? აი მაგალითად რო წარმოვიდგინოთ, საკურორტო ტყეში მაგალითად კენკრის მოპოვება დაშვებული იქნება, ან დაუშვათ მხოლოდ სამეურნეო კატეგორიის ტყეში იქნება დაშვებული რომ მოიჭრას შეშ ისთვის დაუშვათ ხე. ანუ ეს რო აგვიხსნათ, როგორ დარეგულირდება? ესე იგი, ძირითადად სამეურნეო ტყეში განხორციელდება ტყის სარგებლობის სახეები, ეს იქნება როგორც მერქნის მოპოვება, ასევე საშეში, ასევე სამასალე მერქნის მოპოვება. რა შეიძლება კენკრას და ხის მეორე ხარისხოვან პროდუქტებს, სასოკო კენკრა თურაც რაც არ უნდა იყოს, ეს ყველგან შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა. არის არა განსაკუთრებით დაცვით ფუნქციები, სადაც არის აი აკრძალული ზონა, აზოებაზე აი მართალებზან ეს აგმას გადაწყვეტს ეს მართვის უფლების კონე ორგანო, სადაც შეიძლება შესაძლებელი, კი რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ისეთი ტერიტორიები თვითონ სამეურნეო ტყეშიც დაუშვათ, თუ სატყეოს ამ ტყის მომლის აღდგენის ორგანიზმები ჩატარებული და ეს იგივე კულტურების დარგვა ან მოვლენ და აქ უკვე აკრძალული იქნება ბანერა იქნება განთავსებული, სადაც რაღაც გარკვეული დროის მანძილზე შეზღუდვა იქნება ძოვებაზე. რაც შეეხება სამეურნეო ტყეში ხეტყის მოპოვება, ზედათ სამეურნეო ტყეში იქნება. კი ბატონო. ჩვენ ვთქვით რომ თავდაპირველად მაინც გარკვეულწილად იქნება შეიძლება ასე დავარქოთ შეზღუდვები, იმიტომ რომ ტყის საკმაოდ დიდი რესურსი სამწუხაროდ მძიმე მდგომარეობაში გვაქვს ჩვენ. თუმცა ვიცით რომ 261 სოფლიდან 150-ია მხოლოდ გაზიფიცირებული, ბატონო გზა, როგორ ფიქრობთ ეს საკითხი ხომ არ გაართულებს კიდევ უფრო მეტად ამ ვითარებას? იმიტომ რომ დღეს მაგალითად მაღალმთიან სოფლებში ვიცით რომ შეშით თბება მოსახლეობის უმრავლესობა. გართულების რა მოგახსენოთ, იმიტომ რომ რეალურად ეს პრობლემა, რომელიც სამცხე-ჯავახეთში ყოველთვის იდგა და დგას, აქამდე ის გაზიფიცირებაც არ იყო.
Ехло ту ахали имитис ахали исарис абастуманши ицреба газофицирება და ეს ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ საკურორტო ზონაა და უპირველეს ყოვლისა აქ უნდა შევინარჩუნოთ ტყე, ის უკვე მიიღებს საკურორტო სარეკრეციო ტყის სტატუსს და მასში მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი იქნება სპეციალისტების მიერ სანიტარული ჭრის განხორციელება. მეტი არაფერი, სხვა ჭრა აქ არ განხორციელდება. ამიტომ ის პრობლემა, რომ აი ასე ვთქვათ, მოსახლეობამ რაკნას როდესაც გაზიფიცირება ჯერ არ არის. ჯერადი გაზიფიცირება სულაც არ არის ერთადერთი ალტერნატივა. ეს მოიაზრება, ასე ვთქვათ, ცოტა გლობალურ მასშტაბში. ბუნებრივი რესურსი ყოველთვის შემცირდება და მომავალში გაცილებით დიდი პრობლემები იქნება. სწორედ ეს არის მისი დანიშნულება, რომ მომავალში მაინც, ჩვენ მაინც შეგვეძლოს, ასე ვთქვათ, ტყით უკეთესად სარგებლობა და ეკონომიური სარგებლის მიღებაც, ვიდრე დავუშვათ ისეთ რეგიონებს, რომელსაც ტყე საერთოდ არ გააჩნიათ. აი ტყის კლასიფიკაცია ზუსტად ამას ითვალისწინებს, სად რა ჭრა შეიძლება განხორციელდეს. დაცვით ტყეში საერთოდ არ შეიძლება განხორციელდეს. არ იქნება ჭრა. აკრძალული იქნება უფრო. თუნდაც ძალიან დიდი კომპეტენტური კომისია არ დაადგენს, რომ აი ეს ხე დაავადებულია და უცილებლად უნდა მოიჭრას. აქ ერთეულ ხეებზია საუბარი. ანუ დაცვით ტყეებში იგულისხმება, როცა რაღაცა ისეთი დაქანებები და ფერდობები სადაც ტყე ნადგურდება და აღმოცენება თითქმის მინიმალურია. კი ბატონო. აი, იქ გასაზრულია ძალიან კონკრეტულად დაახლოებით 9 ჰექტარი, რომელსაც აქვს ტყიანი ფართობი და მეორე მინდორი იწება, ის დაცვით ტყე იქნება, იმიტომ რომ ეს მინდორი უნდა გატყიანდეს. გასაგებია. ტყე უნდა გაშენდეს. გასაგებია, სამწუხაროდ იწურება ჩვენი გადაცემის, რომ ორივეს მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ. 5 წელი გვაქვს ბატონო ლევან ვადა იმისთვის, რომ საბოლოოდ მთლიანად ამოქმედდეს ეს კანონი. თქვენ მაინც სირთულეთ რა გეჩვენებათ აი ამ კანონის ეტაპობრივად ძალაში შესვლის, ესე ვთქვათ, პროცესში? სათხედავთ თქვენ როგორც აი მეტყევე სირთულეს? პირველ რიგში როგორც წერან აღნიშნეთ, ეს უნდა იყოს კადრები, პროფესიონალი კადრები, საჭიროებს სატყეო დარგი პროფესიონალ კადრებით გაძლიერებას. Но მე ეტაპობრივად გამოჩდება ყოველ ეს პრობლემები ის ხარვეზების რაც არის და ეტაპობრივად ალბათ მოხდება ამის დაძლევაც. დრო გვაქვს საკმარისი ამისთვის? თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა იქნება მთავარი სირთულე? დრო, ფინანსები, კადრები, რა სად გაგვიჭirdება მოკლედ როგორ გქონიათ? ამ შემთხვევაში სწორედ აი ეს პრობლემაც თვითონ კოდექსშია უკვე ჩადებული. კოდექსი მაქსიმალურად ავალდებულებს როგორც სახელმწიფოს, ასევე მუნიციპალიტეტს, ასევე იმ კერძო მესაკუთრეს, რათა აუცილებლად გაზარდოს ცნობიერება მოსახლეობაში გარემოს დაცვით და აბსოლუტურად გამჭვირვალე იყოს მისი სამოქმედო გეგმები. საზოგადოებრივი მონიტორინგი, ეს კიდევ ერთი ის არის, რომ მოსახლეობა, ასე ვთქვათ, უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებს და ამ მეტ ინფორმაციის მიღება თავისთავად უკეთეს შედეგს მოგვცემს. იმიტომ რომ ტყის გაფრთხილებასაც ვისწავლით. იქ ცეცხლის დამთების ადგილებიც კი მონიშნული იქნება. სხვაგან არ შეიძლება დამთება, მხოლოდ და მხოლოდ ამ მონიშნულებზე და ქცევის წესებიც კი, ანუ როგორ უნდა ჩავაქროთ და არ უნდა დავტოვო დამთები. კი ბატონო, თავარი მიღწევა რა იქნება ბატონო ლევან, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი 5 წლის მერე ეს გამოჯობესება იქნება პირველ რიგში, რადგან სახელმწიფო პოლიტიკაც მაგაზე დგას, ტყის მდგომარეობის გამოჯობესება და გარემოს დაცვის კუთხით. მის გამოჯობესება ეს არის ძირითადი აქცენტი ამ ტყის კოდექსის მოვლა აღდგენა და ნებისმიერ კერძო მესაკუთრე სახელმწიფო იქნება, მუნიციპალიტეტი იქნება, თუ კერები პირდაპირ ზუსტად ეს იქნება ჩადებული, რომ უნდა კონდეს ტყის მოვლა აღდგენის კუთხით უნდა იყოს გამახვილებული ყურადღება. რომ მოხდეს ტყების აღდგენა. ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემით რომ ამოიწურა, როგორც მოვისმინეთ ის რაც ყველაზე მეტი პრობლემაა თითქმის ყველა სოფელში, კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთში, არის ის, რომ მოსახლეობისთვის არის ლიმიტირებული საშეშე და სამასალე მერქანი. ახალი ტყის კოდექსი აი ამ ლიმიტს აღარ ითვალისწინებს, ასევე შეზღუდვა, როგორც მოვისმინეთ ახალი დოკუმენტის მიხედვით, რომელიც ჯერ დამტკიცებული არ არის, არ იქნება არც საძოვრებთან დაკავშირებით, არც ფიჩხის გამოტანაზე, არც კენკრაზე, ანუ ტყით სარგებლობის სხვა ფორმებიც უფრო მეტად მარტივდება. მოკლედ კანონი შევა განსახილველად აპრილში პარლამენტში, საბოლოოდ რა ფორმით დამტკიცდება დოკუმენტი უკვე წლის ბოლოსთვის მაინც გვეცოდინება. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა
Ახალ კოდექს და მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Გმადლობთ რომ ვიყურებთ.